Argimdgomareoba tavdatsvis sferoshi tviton saministro shigritare erti zalen saintereso proekti khortsildeba genderuli zogadat tanastorobis damkvidrebistvis da im rezolutsiis miznebis shesasrulobat rats dakavshirebuli asot khalebs emshvidobase da usaptkhoebaze gairos rezolutsiebtan garda amisa gamoiqveta ratkmaunda problemebi kerzot okupirebul territoriebze mtskhovrebi mokhalakhebis khalta gansakutrebit saqirobebi da am territoriebis migma ცხოვრები ადამიანების საჭიროებები და მცხადია ჩვენ ვალდებული ვართ მივაწოდოთ შესაბამისი ინფორმაცია უკვე იმ სტრუქტურებს, ვისაც უშუალოდ ხელეწიფება აღმასრულებელ რგოლში ეს საკითხები მოაგვაროს. ხოთლაზე წარმოდგენილი იყვნენ ის სამთავრობო უწყობები, რომლებიც არიან პასუხისმგებელი ამ გეგმის შესრულებაზე და იყო განხილვა იმ მოქმედებათა გეგმის, რომელიც 2014 წელს უწყობებმა უნდა შეასრულონ. ასევე მნიშვნელოვანი იყო ძალიან არასამთავრობო sectorul financiar la oba, iar informațiul de tolsăzi este cel mai mișcătorani da, mintea organizatorom cu art alși ertxal, tolsăz, chatar tapa este tipișat. Eronul își amșe o jucupi parlamentul Skenderul tânăs orobi săptăm ca eroscalte organizații tehnicul îmi xarde jerit, orieta startmet al șamu a galiba. Și cu drăzi agmas rolul beli chiar supla bisuși roebi săptă sarăsăm tarobo sectorii să xoxu dam solis opisis, ca eroscalte organizații arun matgen leba, imact eobe bis prezentație bicamartes, romla bici მოქმედო გეგმის შესრულების ფარგლებში თავიანთი მიმართულებები 2014 წელს ჩატარდება. კონკრეტული შედეგები მოვისმინეთ სამთავრობო სტრუქტურების მიერ განხორციელებული, მათ შორის საინტერესო იყო თავდაცვის სამინისტროს კუთხით განხორციელებული ღონისძიებები და გეგმები, რომელსაც აპირებენ, მათ შორის ერთ-ერთი საკითხი, რომელიც ითქვა, ეს არის გენდერული პოლიტიკის დოკუმენტის შემუშავება თავდაცვის სამინისტროს მიერ. ასევე წარმოდგენილი იყო სამოქალაქო სექტორს წარმოადგენა ქალთა საინფორმაციო ცენტრი და ასევე კონფლიქტის ზონიდან ერგნეთის სოფელ ერგნეთის წარმომადგენელი ქალბატონ ლიაჩილაჩიძე, რომელიც ასევე წარმოადგენს კოალიცია ქალთა პოლიტიკურ ჩართულობას და ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციას, მან ისაუბრა უშუალოდ იმ პრობლემებზე, რეალურ პრობლემებზე, რომელიც არსებობს საზღვისპირა სოფლებში. შეხვედრაზე ქალთა საინფორმაციო ცენტრმა წარმოადგინა ორგანიზაციის მიერ ბოლო პერიოდში განხორციელებული საქმიანობის ანგარიში. სიტყვით გამოვიდა და ადგილობრივი თემის პრობლემები წარმოაჩინა კოალიცია ქალთა პოლიტიკური ჩართულობის წევრმა ლიაჩლაჩიძემ. მას საზღვისპირა სოფლების მოსახლეობის მწვავე პრობლემებზე ისაუბრა ეროვნული საკოორდინაციო ჯგუფის წინაშე. ბევრი ახალგაზრდა, რომელიც თავის რეალიზაციას ვერ ახერხებს ამ მიმდებარე სოფლებში, მიდიან გორში. გორში ემატება იმ დიდ მასას, რომელთაც დევნილები ქვია, და გორი დაემსგავსა ერთ თავკომბალა ქალაქს, სადაც ძალიან მძიმე სოციალური ფონია. ამდენად საჭიროა ადგილებზე შეიქმნა გარკვეული მცირე საწარმოები, ხილის გადამამუშავების კუთხით, ბოსტნეულის გადამამუშავების კუთხით, მასივრები, სადაც ადგილობრივი ახალგაზრდები დასაქმდებიან და ისინი არ დატოვებენ სოფელს და არ გახდება ეს სოფელი გარკვეული წლების შემდეგ, ასე ვთქვათ, მოხუცების ანაბარა. ეროვნული საკოორდინაციო ჯგუფი მჭიდროდ თანამშრომლობს პარლამენტის გენდერული თანასწორობის საბჭოსთან, გაეროს ქალთა ორგანიზაციასთან და სხვა ადგილობრივ და საერთაშორისო ორგანიზაციებთან. ქალებზე მშვიდობასა და უსაფრთხოებაზე გაეროს უშიშროების საბჭოს 325 რეზოლუციების მიხედვით 2012-2015 წლების ეროვნული სამოქმედო გეგმის განსახორციელებლად.